უკაცრავად, თქვენ საიდან ხართ დამკვირვებელი? მე ქართული ოცნება. და როგორ შეაფასებთ ამ უბანზე მიმდინარე საარჩევნო პროცესს? ნორმალურად, ძირითადად. რაღაცებს ცდილობენ, მაგრამ არ გამოდიხართ. არის რაღაც ხარვეზები, რომელიც არ უნდა იყოს, მაგრამ ალბათ შო მოეღება ახლა ბოლო. თქვენ ერთად ვართ. ანუ ქართული ოცნების კოორდინატორები ხართ? კოორდინატორები არა, უბრალოდ ამომრჩევლები არიან, რომლებიც მე დავაცდევინე ცოტა, იმიტომ რომ ჭირდებოდა ხალხი, რომ ყოფილიყო არ იმისთვის, რომ როგორც ძალიან ბევრია ისეთი ადამიანები აქ, რომლებიც ცოტა თუნდაც ზემოქმედებენ ადამიანებს. დაგულისხმოთ, ანუ რა ხდება? თქვა სხვა პარტიის კოორდინატორები არიან, ვინც ახორციელებენ ზეწოლას? ზეწოლას არა, აბა ხალხის მოყვანა და ესე შემდეგ და ესე შემდეგ. სიებში აღნიშნა ვინ მოვიდა და ვინ არა. ქართული ოცნება არაკეთებს ამას. ქართული ოცნება არაკეთებს. ნამდვილად არაკეთებს. და ვინ ყავთ შემჩნეული თუ შეგიძლიათ? ეხა მოდი ამას გააშუქებენ ალბათ ისინი, ვინც ცხოველები, რომლებიც უფრო კარგად ხედავენ ამ ყოველებს. Thank you.